Карта ჯგუფში ამ დრომდე არ მისულა ახალი მმართველი თბილისის საქალაქო სასამართლოს ასრულების ეროვნული ბიუროს შუამდგომლობის საფუძველზე. Карта ჯგუფისა და პროგრეს ბანკის არჩევების მმართველად ვლადიმერ იგივე კახა უგულავა დანიშნა. უგულავა საარჩევნო საზრდოობა Карта ჯგუფის აქციათა 100% და საარჩევნო საზრდოობა პროგრეს ბანკის აქციათა 21.7% დარტყავს. ვლადიმერ უგულავა ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის საერთაშორისო ცენტრის დამაარსებელი და პრეზიდენტია 2002 წლიდან. იყო საარჩევნო საზრდოობა ALDE BCI-ის საზედამხედველო საბჭოს წევრი. ხელმძღვანელობდა საარჩევნო საზრდოობა ტაო პრივატ ბანკს, მუშაობდა მსოფლიო ბანკის სათაო ოფისში. 2000 წელს მუშაობდა პრეზიდენტის ეკონომიკური პოლიტიკის ანალიზის სამსახურის უფროსად. იყო ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორის მოადგილე, შემდეგ იყო ეროვნული უშიშროების საბჭოს წევრი. დამოკიდებულება არის მათი ესეთი, მათ შეუძლიათ მხოლოდ ძალით მუშაობა. გუნდურად ძალით და მთელი სახელმწიფო ორგანოები უნდა მიმართონ იმ იდეოლოგიაზე, რაზეც ერთი კაცი აგებს თავის მართველობას და ეს მოხდა ბანკზეც. თუ გაიხსენებთ, პარტივი მარტივი პასუხია ძალიან. ერთი კვირის შემდგომ პოლიტიკური განცხადების ინგ საეკასაციო მანქანას აპატიმრებენ, იქ რაღაც ფულის გათეთრებაზე საუბრობენ კვირაობის განმავლობაში. რა თქმა უნდა, არაფერი არ ნახეს და ვერც ვერაფერს ვერ ნახავდნენ. გამოძიება დღემდე დაუხურავია, მაშინდელი გახსნილი. დღეს Карта ბანკს აქვს სარესურსო პრობლემები. მაგრამ ეს სარესურსო პრობლემები ზუსტად იქიდან მომდინარეობს, რომ დამფუძნებლებმა ვერ გაარკვიეს ხელისუფლების მიმართება და ისინი ჩვენ არ გვირიცხავენ არაფერს. ანუ საკმარისია ხვალე გადაწყდეს, რომ აღდგა სამართლიანობა და აქციონერებს აღუდგა თავიანთი კანონიერი უფლებები, თუ ბანკი გაცილებაში გამართული იქნება. აი თუ ესე გაგრძელდა როგორც მიდის და აქ მოვა სხვა ხელმძღვანელი, ეს შეკითხვა ჩემთან არ არის მაშინ. იმიტომ რომ ხვალე ამ ბანკში რა იქნება, ეს უნდა გადაწყვიტოს მისმა ახალმა მფლობელმა. თუ გნებავთ, ეს მფლობელობა იყოს კანონსაცინავად.